უნივერსიტეტის მედიის სკოლის სტუდენტებმა დღეს TBC-ს საგამოფენო დარბაზში საკუთარი ფოტოები გამოფინეს. ფოტოხელოვან გურამ წიბახაშვილის კლასის ფინალურ პროექტის ღია ჩვენებას უამრავი ადამიანი დაესწრო, მათ შორის იყვნენ მედიის ცნობილი წარმომადგენლები. სტუდენტებმა თემაზე ქალაქი 50-მდე ფოტო წარმოადგინეს. საკონკურსო ექსპოზიციაში დამთვალიერებლებმა სამი გამარჯვებულიც გამოავლინეს. ფოტოების ავტორებმა კავკასიის უნივერსიტეტის მიერ დაწესებული პრიზები მიიღეს. პირველ ადგილზე გავედი, ძალიან გამიხარდა, არ ველოდი ამ გამარჯვებას. კმაყოფილი ვარ, ძალიან დიდი მადლობა ყველა ორგანიზატორს, ბატონ გურამს. იყო ფოტო მხატვარი, სწორედ ამ ფოტოს მეშვეობით ავიღე მეორე ადგილი და ძალიან გამიხარდა. ადამიანმა რო დაინახოს რა გააკეთა, უნდა დაიბეჭდოს ის. და თუ საერთოდ გამოფენა მოეწყობა ხო, ნუ ეს არის მაქსიმუმი ალბათ ის რაც ფოტოგრაფს სჭირდება და ამიტომ ერთ ხმა ავიტაცეთ სტუდენტებიან ჩემიანად ეს იდეა და მერე უკვე ალბათ ნახევარი წელიწადი უკვე ამ თემაზე ვმუშაობდით. ესეთ უკვე არიან ჩამოყალიბებული პროფესიონალები. ეს ყველა ბავშვი, ვინც აი აქ შორ გააკეთა და თეთრი შური ვსურთ ამ ბავშვების რა, რომ გურამის კლასში იყვნენ და ესეთი მაგარი რაღაცა გააკეთეს.